ვიმღეროთ. მუსიკის მასწავლებელმა დაგვავალა, რომ არადეგებზე ივარჯიშეთო. ვიმღეროთ მერე ომარიკო, ისე მიყვარს მე სიმღერა. ხო, ცალთვალა ზებრას სიმღერა ხო გახსოვს? აი ეს არის ტექსტი. მახსოვს ხო, ჩვენ ერთი როგორ იწყებოდა, ხო? ზეტყვამ გაუხეთქა ზებრას წარბი. დედა, რაღაცა ვერ მღერი მე მგონი დღეს. დღეს და სხვა დღეებში? ძალიან კარგად მღერი ხოლმე სახლს რო ვალაგებ. აი მე იცი რომელი სიმღერა მიყვარს? ინგლისური. Let me be your woman, woman. ხო, ეგ. გთხოვ რომ იქ მეორედ აღარ იმღერო. აუ, და ეს სიმღერა ვიმეცადინოთ, რა დროს ეგ არის? აი დავიწყეთ ომარიკო. სეტყვამ გაუხეთქა ზებრას წარბი, გაიმეორე და რა მჭირს კაცო? სეტყვამ გაუხეთქა ზებრას წარბი. კაი, თავიდან გაიმეორე მიდი. სეტყვამ გაუხეთქა ზებრას წარბი. აუ, ყურებიდან სისხლი მომდის. დედა, ასე თუ იმღერე ომარიკო, მაღალ ნოტს აწევ შენ? ა, ეგ მარტივია. გადაეშვა ზებრა ტალახში. ვაიმე, ცოტა ხანი მოეშვი რა ამ ზელატოსის ჭამას, კაცო. აუ, საერთოდ აღარ მინდა სიმღერაში ვარჯიში. კაი, ხო, ბოლო ჯერ გავიმეოროთ. გადაეშვა ზებრა ტალახში. დედა, რა ნოტი ავწიე, ჰა? მამუკა, რა მოგიყვანა აქ, გეკითხები? რა იყო, ბავშვების სანახავად მოვედი რა. დაგაგვიანდა ცოტა. 9 წელი. სად იყავი აქამდე გეკითხები? თუ საცივის ჭამა მოგინდა და მაგიტომ მოხვედი ეხლა? რა სად ვიყავი, მეც ხო უნდა გამიგო რა? აიმე, გაგიგო კი არა. ამ პისტოლეტს ხო ხედავ? აქ აღარ დაგინახო მოსული, თორე ტყვია იქ მოგვხვდება, რის დამსახურებითაც ეხლა ორი შვილი მყავს მე სახლში. დროზე. ინგ არ მოვიდა შვილო მეკვლე, ვინ იყო? მე რა ვიცი, ვიღაც დეგენერატი იყო. მოვა კაცო, მეკვლეც დაველოდოთ. აუ, ჯი, რა მაგარი ხლაპუშკა იყო, იცი? მაგრამ ანასტასიამ ბესედკას დაუმიზნა და იქ ესროლა. თეკლე გურგენიძე იდგა ქვემოთ და ამშანს ხელიდან ვერ გავუშვებდი. ინგა გამოიტანე, მიდი ის გადამალული გოზინაყი რო გაქვს. ჩემ გაკეთებულიც რო არ მაჭამე. აბა მიირთვით. ომარიკო შოკოლადი სამ ცელზე მეტი არ შეჭამო. თორე შარშანდელივით ორდღიანი გულისრევა გამოწერილი გაქვს იცოდე. გვიანია უკვე მეშვიდეს ჭამს. თეკლამ ჩამიგდო ვოისი. დავინახე ქალბატონო რა შემესროლე აივნიდან, შურის ძიებას ელოდე. აბა მოდით ეხლა სუფრასთან და მოვა მეკვლეც. აი მეკვლეა. აბა მოვიდა, მოვიდა. ვაიმე ნუნუ, ისო ნუნუ მოვიდა ხალხო. მოდი გენაცვალე, გაიხარე მეც გილოცავ მრავალს და ეს წარი. აი დედაჩემიც არის ჩამოსული. მოდი, მოდი. აი მე რას დავეძებ, ისევ მარცხენა ფეხი აქვს დასიებული. რა მეჭორი მინდა თორე მოვიწყინე. აუ, ჩვენ რო ავაკლეთ რამე. რა უნდა აგურო, მე გეტყვი ჭორს თუ გინდა. თორნიკეს ყავს ახალი შეყვარებული მე მგონი. ეგ მეც გავიგე გუშინ ნუცა და ქეთი ჭერავდნენ და ყური მოვკარი. ნუცა და ქეთი სად ნახე გაფიცებ, საუკუნეა არც ერთი არ დამინახავს. მაღაზიაში იყვნენ ეგენიც, ქეთი სიგარეტს ყიდულობდა. ხო გეუბნებოდი ულვაშები გაყვეთილებული ეწევა მეთქი რო არ მიჯერებდი. აუ ადრე ეგ ნუცა ძალიან კაი ბავშვი იყო ხოლმე, მაგრამ მერე მაქითი მაიყოლია და გააფუჭა. სუსხებს უყურებენ და ჭორაობენ. უიმე ხო ვერც მე ვერ ვიტან ჭორაობას. თიკოა გასული უნდა გარკვიეს ვინ არის თორნიკეს ახალი შეყვარებულ და მოვა ცოტა ხანში. ანასტასია! აუ ვინ გაიჩიტა პროსტა. ანასტასია დედაა შენზე გაბრაზებული. კაკაოზე რო ჩამოგაგზავნე და არა მოიტანე ცარიელ ირზე დამალევინა. ანუ ინგა გაბრაზებული თუ შენ? ომარიკო დააბრუნე ეგ ჩიფსი დროზე. ომარიკო! ძალიან სწრაფად სიკვდილი დამუღამ ამ ბოლო დროს და ვეღარ ვეწევი. აუ თიკო მალე მოვა, უნდა წავიდე მე ცოტა ხანში. კაი, სად უნდა წახვიდე, ნიუსი არ გაინტერესებს? თიკო აქეთ ვართ, მოდი. მე სალიკო გზირიძე მგონია. მოვედი, მაგრამ ნეტა არ მოსულიყავი. გავიგე ვინცაა. აუ თქვი ვინაა გაფიცებ. ვინდა შენ ქალბატონო? ეხლა თავს ჩამოვირჩობ. ომარიკო გაიყინები ტრუნციკში ჩაისვი სხვა შარვალი, სანამ მე ამას დავაკერებ. საქმე გამომიჩინეთ რა. ნუ რა მექნა? ბავშვებმა მითხრეს, რომ ჩაჯაქში პაკეტში და გაიხა. კიდე კაი რომ ტრუნცი კი მაინც დაგრჩა მთელი და ბოლომდე არ შეირცხვი. უიმე გაჩერდი გოგო კიდე კაი. ესე იგი ისეთ აზარტში შევედი, რომ რაც კი დასაკერებელი მქონდა სახლში, დავაკერე ყველაფერი რა. რა გააკეთე? ჩემი დახეული ჯინსები რატო დააკერე? ეგეთი იყო ეგ? რა ვიცი გენაცვალე, რანაირად გეცვა ეგ დასყვაზე ნიაკებული შარვალი. აი ამას აღარ ჩავიცომი. არ გადააგდო, არ გამაგიჟო ეხლა რა. დადე კაცო იქით პოლისტილოდ გამოვიყენებ მერე. აუ დე იცი, შარვალი რო გამეხა, მაგ დროს გამოიარა მზია დეიდა, პირველ სართულზე რო ცხოვრობს და დამცინოდა. საცინრად რო აქ მზიას საქმე რა. ქმარი სამსახურიდან ხო გამოუგდეს. შვილი გაუბედურებული ოროსანი. დედა მთელი დიალიზი ყავს და ეს ყველანი ერთად ცხოვრობენ ერთოთახიან ბინაში. იცინოს ბატონო, სხვა რაღა დარჩენია. იმენა ჭორბიურო ხარ რა. აჰა, დავაკერე მე მგონი, მიდი აბა ამოიცვი. ჩაალაგე ეხლა ეს ყველაფერი უკანინგა. აჰა, მშვენივრად გაქვს, რა გინდა? ნუ ცანცარებ ეხლა კაცო, გაჩერდი რა. ანასტასია, მიდი ეხლა და ესენი ჩავალაგო. აჰა, მიდი და წაიღე რა, ოთახში შეიტანე. რა იყო, რა გატირებს ომარიკო? გამარჯობა, პოლიციაში ვრეკავ, ხო? იცით, ჩვენ ბავშვი გვყავს ოჯახში, რომელსაც სოფელ.